იგავაშიძე კარუ კარუ აკავშირებს ავტომობილის მფლობელებს ავტო ასისტენტებთან რომლებიც ეხმარებიან მანქანის შეკეთებაში მიყავთ მანქანა აკეთებენ და უბრუნებენ სტარტაპში ყველაზე რთული არის თავიდან იდეის დაჯერება იმიტომ რომ ყველა გეუბნება რომ ეს იდეა ვერ გამოვა და როდესაც გეუბნებია რომ ვერ გამოვა ესე იგი ეგაა იდეა როდესაც ბიგლუ ავიყვანე ხელში მივხვდი რომ უკვე მასზე პასუხისმგებლობა უნდა ამეღო სახლში ვეპტოვებდი, რადგან მთელი დღე გარეთ ვიყავი, ამიტომ მიწევდა რომ თან მეტარებინა. Და რადგან მთელი დღე მაინც ოფისში იყო, ბიგლუ დავნიშნეთ თანამშრომლების განწყობაზე ზრუნვის დეპარტამენტის უფროსად. Კარგი ფინანსური რესურსი რაც გვაქვს ქვეყანაში არის ჯიტას გრანტი, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად შეიძლება ითქვას რომ სულზე მოგვისრო და გაკოტრებას გადაგვარჩინა. ჯიტას გრანტის საშუალებით მაგალითად ჩვენ ავაწყეთ პლატფორმა, რომელთაც დღემდე ვმუშაობთ. Каруში გეგნოზე არასოდეს აფსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ესეთი მოტო შეიძლება ითქვას, რომ უთხარი თემს ოფიოს ის გაკეთებას აპირებთ, მაგრამ ჯერ გააკეთე. ამიტომ სანამ არ გავაკეთებთ, მანამდე წინასწარ არასოდეს არაფერზე არაფერს არ ვამბობთ ხოლმე.